აშკაცობა ვიცი ერთ-ერთზე, არ ვიცი მე ეს ჯგუფური აგრესიული ძალადობა ადამიანებზე ძალიან მიუღებელია, ძალიან არაქართულია. ეს არის ამონარიდი საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადებიდან გიორგი შაქარაშვილის დაღუპვის საქმეზე. პრეზიდენტის განცხადებას არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. ძალადობის გამომწვევ თუ გამაძლიერებელ ფაქტორებს, კულტურულ ნორმებს, სოციალურ ასპექტებსა და საზოგადოებაში გავრცელებულ შეხედულებებს შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ თამარ ცხადაძესთან ერთად. ის ფილოსოფოსი და ილიონის ასოცირებული პროფესორია. ქალბატონი თამარი ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ქალბატონ თამარ, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამომშვიდობის მოგესალმებით ქალბატონ თამარ, უნდა დავიწყოთ ერთგვარად სწორედ პრეზიდენტის განცხადების შეფასებით თუ მიმოხილვით, კონკრეტულად კი ერთგვარი ხაზგასმა იყო სწორედ ვაჟკაცობაზე, ამ ცნებაზე და შეგვიძლია მიმოვიხილოთ ერთგვარად მსგავსი განცხადება და ასეთი აღქმა ვაჟკაცობის როგორ ახალისებს ძალადობას, თუ კი ახალისებს და რა წარმოდგენა გვიქმნის ჩვენი საზოგადოების შესახებ. ო ძალიან საწუხარო არის, არ ვიცი ეს რაღაცას ფიქრობდა თუ და შეთხოვით თქვა თუ მართლა ამას გულისხმობდა რომ თუნდაც ერთ-ერთზე ძალადობა არის გამართლებული ჩემს ყოველდღიურია რა შეიძლება გულისხმობდეს ადამიანი ასეთ რაღაცაში ფაქტიურად ეს არის მორალი რომ ვაჟკაცობა არის ის რომ ვინც მოერევა იმან უნდა გაბედოს და დაესხას თავისზე სულს. წარმოდგენაც კი მიჭირს, რომ შეიძლება ადამიანი სერიოზულად ფიქრობდეს ამას, რომ ვაჟკაცობის სათნოების, ასე ვთქვათ, ვაჟკაცობის ცნების შემადგენელია ასეთი წარმოდგენა ერთ-ერთზე შერკინებით და ძალით და ძალმომრევლობით და ძალადობით მას დაჩაგრა. არ ვიცი, მე დავიტოვებ უკრავას რომ რაღაცა ტიპის შანსი დავტოვო რომ რაღაცა სხვა ტიპის ინტერპრეტაციას გულისხმობდა ჩვენი პრეზიდენტი ასე თუმცა არ ვიცი რაღაც შეიძლება ახალი წელს რასაკვირველი ახალისებს უბრალოდ ეს მოდის ვთქვათ რომ არის ძალიან ფართო პრობლემა ის თუ რა როგორ ხდება ადამიანების სოციალიზება საზოგადოებაში რა ტიპის ნორმებს რა ტიპის როლებს ირგებენ ისინი და სავარაუდოდ არის ჩვენი საზოგადოების პრობლემა დღესდღეობით ის რომ ბიჭები განსაკუთრებით თუმცა არ დაძლებული რომ გოგონებიც არიან ამისგან გამონაკლისი იღებენ თავიანთი სოციალური როლის ნაწილად როგორც მისაღებს იმას, რომ მათ შეიძლება ფიზიკურიდან რადგან რამე სხვა სახით იძალადონ სხვა. ქალბატონ თამარ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, როდესაც საუბრობთ მსგავს ქმედებებზე, ძალადობა ის იქნება ჯგუფური თუ როგორც პრეზიდენტმა თქვა, ერთ-ერთზე რაღაც საქმეების გარჩევა და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია პასუხისგებლობის საკითხიც გამოვკვეთოთ. თქვენ შემთხვევაში ჩვენ ხორავას ქუჩაზე მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, აი ბოლოს შაქარაშვილის საკითხზეც ხშირად ხედავთ, როდესაც ახალგაზრდები პოლიციასთან, მართლმსაჯულებასთან ყოველთვის თავს იკავებენ თემაზე სასაუბროთ, არ ამბობენ თქვათ რაც დაინახეს ან ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ეს დისტანცირება იგრძნობა. საინტერესოა ამგვარ დამოკიდებულებებს რა განსაზღვრავს საზოგადოებაში, ახალგაზრდებში და მათი ამგვარი დამოკიდებულება სწორედ პოლიციასთან თანამშრომლობაზე აი რით არის ნაკარნახევი, რატო დგება ეს ფაქტი, როდესაც ხშირ შემთხვევაში გამოძება შედის ჭიხში, რადგან ახალგაზრდები არ საუბრობენ იმაზე, რაც რეალურად შეიძლება ნახეს და რის შემწრენიც გახდნენ. ეს მოდი ესე ვთქვათ, ახლა ძალიან იოლია ერთ მხარეს დანახვა, ეს რაღაცა თავისებური უკვე სტერეოტიპიც არსებობს, ამას საგანგებო კვლევა ჭირდა, რა თქმა უნდა, და ახლა მე რაღაც ფილოსოფოსის სავარძლიდან დაკვირვებების საფუძველზე რამე საბოლოო გადამწყვეტს ვერ გეტყვით, მაგრამ ერთ მხარე არის რა თქმა უნდა რაღაცა ტიპის აი ეს კარგი ბიჭობის ნაწილი ის რომ პოლიციასთან არ ითანაშრომლოთ, მაგრამ ამ წუთში ჩვენ საზოგადოებაში მე უფრო მნიშვნელოვანი მიმართულია ყურადღების გამახვილება მეორე ასპექტზე, იმ ასპექტზე რომ მართლაც შეიძლება რაღაცა აზრით რაციონალურიც იყოს ჩვენ საზოგადოებაში ის რომ ნდობა არ გქონდეს ჩვენი პოლიციისა და ჩვენი საზოგადოების სტრუქტურების მიმართ. ეს არის ორი მხარე აქვს ამას, ერთი მხარე რა თქმა უნდა არის ის ნორმები, სოციალური ნორმები რომელიც საზოგადოების გარკვეულ ნაწილებში ჯერ კიდევ ძალაშია და მოქმედებს ის რომ პოლიციასთან თანამშრომლობა და
მასალა ზოგადად ფორმალურ სტრუქტურებთან ვის იმედზე ყოფნა სამართლიანობის მოპოვებისათვის არის ბრჭყალებში ასე ვთქვა ცუდი საქციელი, მაგრამ ამას სულ რამდენად საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანი მეორე მხარე აქვს, რომ რეალურად რამდენად სანდო და რამდენად საიმედო არიან ჩვენი სამართალდამცავი უწყებები თუ სხვადასხვა ორგანო. ეს ამიტომ ორივე ბოლოზე უნდა ვიფიქროთ და არა მხოლოდ იმაზე, რომ სტერეოტიპები და საზოგადოებრივი ნორმებია ძირითადი პრობლემა, თორე სხვა მხრივ ჩვენი პროკურატურა და ჩვენი პოლიცია ყველაფერს გააკეთებს. მე არ მინდა არავითარ შემთხვევაში ეს ჩემი ნათქვა ისე გაიგოს ვინმე, რომ წავახალისებ ასეთ თანამშრომლობიდან უკან დახევას ადამიანების და არასგზით ამას არ წავახალისებ ისე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პრობლემას თვალებში უნდა შევხედოთ, თუ სად არის პრობლემა და რომის ბევრგან არის. აი ამის თქმა მინდა, რომ ის პირველი ნაწილიც რა თქმა უნდა უდიდესი პრობლემაა, მაგრამ მეორე ნაწილიც არის პრობლემის მნიშვნელოვანი ასპექტი. ქალბატონ თამარ, ამგვარ გახმაურებულ საქმეებს ასევე არაერთგვაროვანი გამოხმაურებები მოყვება, იწყება სხვადასხვა სახით ასე ვთქვათ პრობლემების ძიება, თუ რა შეიძლება იყოს გამომწვევი მიზეზი და ასევე ხშირად მივდივართ ერთგვარად გენდერული როლების გადანაწილებასთან და იმ წარმოდგენებთან, რაც ახლავს კონკრეტულად ვაჟკაცურობის თუ ქალურობის შესახებ, რა წარმოდგენებიც არის ჩვენ საზოგადოებაში გავრცელებული. ამასთან დაკავშირებით მსგავსი საქმეების მიმოხილვის დროს რა რეალობა ხვდება, სად არის ასე ვთქვათ ვინ ან როგორ უწყობს ხელს სხვადასხვა სახის წარმოდგენებს ქალურობის თუ ვაჟკაცურობის შესახებ და რა პასუხისმგებლობა ეკისრება ამ დროს ოჯახს, გარემოცვას, სკოლას, განათლებას თუ ასე შემდეგ. ეს ახლა ასე განათლება პასუხისმგებლობის ძალიან ძველია, რა საკვირველია, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ის გაგება, ასე ვთქვათ, რაც ძალიან ბევრ პრობლემას წარმოშობს, არის კონკრეტული გარკვეული გაგება იმისა, თუ რას ნიშნავს კარგ კაცად და კარგ მამაკაცად ყოფნა საზოგადოებაში, ანუ ის მასკულინობის ის კონცეფცია, რომელიც დომინირებს საზოგადოებაში და ჩვენ საზოგადოებაში ის ბევრი სხვადასხვა კვლევა აჩვენებს, რომ მისი სხვადასხვა კომპონენტი ჯერ კიდევ ძალიან ძლიერია. და ეს, როდესაც ჩვენ გენდერულ როლებზე და გენდერულ ნორმებზე ვლაპარაკობთ, რა საკვირველია, არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცების მიერ ქალების დომინირება. ეს თავისთავად ძალიან დიდი პრობლემაა, ის რომ კარგი ხაცის ხატში რაღაცნაირად შედის ის, რომ ის ქალის მიმართ დომინანტური იყოს, არამედ ასევე გულისხმობს, რა საკვირველია, მასკულინობის ეს ნორმა. ზოგჯერ დღეს ახლა უკვე ხშირად იხმარება სიტყვა ტოქსიკური მასკულინობაც, რომელიც ასევე რაღაც სპეციფიკურს ნიშნავს, მაგრამ ეს მასკულინობის ნორმა ასევე გულისხმობს იმაში, რომ კარგი კაცის რაღაცნაირ ხატში შედის ის, რომ ის იყოს დომინანტი სხვა მამაკაცებთან მიმართებაში. ამასთან დაკავშირებით მასკულინობის კვლევები ახლა მეცნიერების მთელი დარგი არსებობს, რომელშიც ძალიან კარგად ნათელყვეს ის, თუ როგორ მუშაობს გენდერული იერარქიები არამხოლოდ ქალებსა და მამაკაცებს შორის, არამედ თვითონ მამაკაცებს შორის, ეგრეთ წოდებულ დომინანტურ მასკულინობებსა და მარგინალიზებულ მასკულინობებს შორის. რა შეეხება ახლა თქვენს შეკითხვას იმაზე, თუ ვინ არის დამნაშავე, მოდი ასე ვთქვათ, ეს ძალიან ძველი შეკითხვაა, ხო, ვინ არის დამნაშავე და როგორც წესი ისეთი შეკითხვაა, რომ თუ სიტუაციებში მასზე ერთი მკაფიო პასუხი არ არსებობს. საკვირველია, ჩვენ ადამიანები სოციალიზდებით იმ საზოგადოებაში, რომელშიც ვარსებობთ და აქ წვლილში აქვს ოჯახსაც, სკოლასაც და რა ვიცი სხვადასხვა წარმოსახვით ერთობებსაც, ასე ვთქვათ, იქნება ეს ვირტუალური საზოგადოებები, რომლებშიც ადამიანები სოციალიზდებიან თუ რა იქნება. ამიტომ რაღაცა ესე ერთი ცალი დამნაშავის მოძნებნა შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ, რა საკვირველია, როდესაც ჩვენ პრობლემას ვაღიარებთ და ვეძებთ გამოსავალს, მაშინ უკვე ძალიან კონკრეტულად შეგვიძლია ჩვენ მივმართოთ ყურადღება იმისაკენ, თუ სად შეიძლება რამე გაკეთდეს. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, განათლების სისტემას აქვს უდიდესი როლი იმაში, რომ რაღაცა გარდაიქმნას ამ მიმართულებით. ახლა მე ვიყო აქ მინდა თქვა, მე ისე ვლაპარაკობ, რომ რა თქმა უნდა წინასწარ ვუშვებთ, რომ აი ასეთი ურთიერთობის ეს ფორმები, რომლებიც წარხანისებს ასეთ ძალადობას, არის ცუდი. თუმცა შეიძლება საზოგადოებაში არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც არ დაგვეთანხმებიან და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ აი ეს ბრჭყალებში ვაჟკაცობის ის სტანდარტები არის სწორედაც, რომ რაღაცა ტიპის კარგი სტანდარტები. ქალბატონ თამარ, აი თქვენ დაიწყეთ ამ თემაზე საუბარი და აუცილებლად გვინდა კითხოთ ერთ-ერთი საკითხი ამ შემთხვევაში ძალადობაზეც ვსაუბრობთ. ქალთა მიმართ ძალადობის უკიდურესი ფორმა არის ფემიციდი და ამ კუთხით ჩვენ საქართველოში არაერთი მაგალითი გვინახავს და აქტიურად საუბრობდნენ
თითქოს ეს არის მამაკაცზე მინიჭებული რაღაც ტიპის უფლება, რომელიც პირობითად გვევლინება როგორც დამსჯელად, სამართლიანობის აღმსრულებლად, დომინანტად, თითქოს კაცი წყვეს ამ შემთხვევაში თუ როგორ განაგოს ადამიანის ბედი და მის ფუნდამენტურ უფლებაზე ხელაღებით მოკლედ რეაგირებს. აი ამ შემთხვევაში რა სოციალური კულტურული გავლენა ახდენს სწორედ ამგვარი პიროვნებების ესე ვთქვათ ჩამოყალიბებას, ამ შემთხვევაში ოჯახს რა მნიშვნელობა აქვს და ზოგადად ასეთ სურათს რა გვაძლევს დღეს ჩვენს ქვეყანაში. ეგ ძალიან ძველი კითხვა ახლა როგორც თქვი პრინციპიოს არის ის რომ შესაძ რაღაცა ტიპის ეთოსსაც უწოდებენ ზოგჯერ ხო ამას თუმცა სხვანაირადაც შეიძლება თქვათ რაღაცა ტიპის ურთიერთობები არის დამკვიდრებული ადამიანების საზოგადოებაში სოციალისტები არის ისე რომ ინტერნალიზებას აკეთებენ ამ ღირებულებებს რა თქმა უნდა ეს მხოლოდ კაცებზე არა როდესაც ჩვენ გენდერული უთანასწორობის აი ასეთ გამოვლინებებს ვლაპარაკობთ რა თქმა უნდა ყურადღებას ვაქცევთ იმასაც რომ ქალების დიდი წილი სამწუხაროდ ფიქრობს რომ კაცსაც და მასე პირველ ფაზაზე ფიზიკურად იძალატოს. ის რომ ჩვენ მე არ მინდა ახლა ეს ძველი ფილოსოფიურ დებატები ინდივიდუალიზმის სადა სოციალურ დამპირობებულებას შორის, მაგრამ არ მინდა რომელიმე მხარეს მხარეს აშკარად თქვა, მაგრამ ძალიან აშკარად ჭეშმარიტება ის რომ ადამიანების საზოგადოებაში მიზრდებით და ძალიან დიდი წილი იმისა თუ რა რაქცების მოდელები გვაქვს, რა ღირებულებები გვაქვს, არის ჩვენი საზოგადოების განმეგობრული ასე რომ სამწუხაროდ ჩვენ შევიცრებით და გადავრჩებით ამ ერთად მთლიანი საზოგადოება, ან ვერ შევიცრებით და ჩემი აზრით ეს ძალიან აშკარა გზა არის ძალიან ცუდი მომავლისაკენ. ზუსტად სიტყვა ტოქსიკური მეხმარე მეწა, ანუ დღეს უფრო და უფრო გავრცელებული მასკულინობებზე ლაპარაკის ტოქსიკურ მასკულინობებზე ზუსტად ყურადღებას აქცევენ ამ ლაპარაკისას. იმას რომ აი ეს მასკულინობის ის სტანდარტები, რომლებიც ბევრი ჩემი თანამოაზრის და ბევრი სხვა ადამიანისაც კრიტიკის საგანია, სწორედაც რომ მაგნეა არა მხოლოდ იმათ მიმართ, ვისაც ჩაგრავს, თქვათ, დომინანტი ადამიანი, მაგრამ თვითონ კაცებისათვისაც, მაგრამ მთელი საზოგადოებისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავიაზროთ. ეხლა, ახლა მინდა როგორც ცოტათ რომ აქვს, აი ამას და შევნიშნოთ, მაგრამ ეხლა ჩვენც არის, როდესაც ხოვეთ თქვენ ამ საკითხზე ჩართვათ, დავიდნენ რაუნდად, თქვათ, იქ ხოზა ისეთი ეთიკურად აშკარა საკითხია. ახლა ვინმე თუ მოიძებნება საზოგადოებაში, ვინც დაზარფული არ არის იმით, რაც მოხდა და ან თუ და ძველი შემთხვევებით, ფემიციდის შემთხვევები იქნება ეს, ხორავა შემთხვევა იქნება, ბიჭების ერთმანეთზე ძალადობა იქნება თუ სხვა ტიპის ძალადობა, ჩვენ გავიხედავთ და სამთელი საზოგადოება არის აღშფოთებული. მეორე მხრივ ფაქტია, რომ მთელი საზოგადოებაში ეს არის ასე ძალიან გავრცელებული. აი ამას მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება, რომ რაღაცა ტიპის კრიზისი გვაქვს ჩემი აზრით. ეთიკის კრიზისი საზოგადოებაში. ერთი მხრივ, ან ის ადამიანები, აი ამას მინდა მივაქციოთ ყურადღება, ის ადამიანები, ვინც ამ საოცრებებში ჩადიან, არ არიან რაღაცა ტიპის, აი გავიხსენოთ თუნდაც ეს ბოლო ტრაგიკული შემთხვევა შაქარაშვილის საქმე. ადამიანებმა, რომლებმაც ეს ჩაიდინეს, არ არიან რაღაცა ტიპის ასოციალური ტიპები, რაღაცა ტიპის, ესე ვთქვათ, მარგინალური ადამიანები საზოგადოებაში. ისინი არიან ჩვენი საზოგადოების ჩვეულებრივი წევრები. ანუ ისინი ამ საზოგადოებაში გაიზარდნენ, ამ საზოგადოებამ გამოჭედა. ასეთები დავდივართ, მოდი ესე ვთქვა, სხვაზე რო არ გადავიტანო ბრალი. აი ეს არის ჩემთვის რაღაცა საოცარი შემთხვევა, როგორ არის ეს შესაძლებელი, ხო? როდესაც ჩვენ რაღაცას ვუყურებთ, რაღაცა რომანს ვკითხულობთ ან კინოს ვუყურებთ, რაღაც იქ რაღაცა ტიპის პათოლოგიის მიერ ჩადენებო როტ მოქმედებს უყურებთ და ამ შემთხვევაში ახლა ხო ეს კი ჩვენ ვიტყვით, რომ არ არის ჯანსაღი ადამიანი. მე ის ადამიანები ისე დააკეთა, მაგრამ ალ მეორე ფრ ფაქტს უნდა შეხედოთ, რომ სოციოლოგიურად ესენი არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ისინი ჩვენ გვერდით ყოფი ადამიანები და აი ეს არის საფიქრანდი ჩემთვის. მე ვერ გეტყვით, რომ რამე პასუხი მაქვს ისევ, რა თქმა უნდა, იოლია, ერთ შეხედვით ხელისგაშე განათლების სისტემაზე, ოჯახზე, მაგრამ ზუსტად რანაირად არის ამ ჩიხიდან გამოსავალი სამწუხაროდ? მე ამ ცუდში რეცეპტი არ მაქვს, ეს რაღაცა შრომატევადი პროცესია, აუცილებლად და ძალიან ძალისხმევას მოიტყობს ყველასაგან. აი ერთი ეს ზოგადად ეს შემიძლია თქვა, რომ მაგრამ ეს არის ჩემთვის მართლა ფილოსოფიურად ყველაზე
ქალბატონ თამარ, სწორედ ეს არის ხშირად აგრესიის და ძალადობის ფორმებს ახალგაზრდები მიმართავენ, როდესაც თავის დამკვიდრებას ცდილობენ, ან შესაძლოა ავტორიტეტის მოპოვებას ცდილობენ თანატოლებში. ამ შემთხვევაში რა უნდა შეუპირისპიროთ ტრადიციულ წარმოდგენებს, ისევ და ისევ ძალადობასთან თუ აგრესიის გამოყენების ფორმებთან დაკავშირებით, და რა ალტერნატივა შეიძლება არსებობდეს, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გადაიხედოს? ეხა მე არ მინდა საცეცილებლად ჩავიდე თავი, იმიტომ რომ გითხრა, თუ არ მჯერა რომ ამის მარტივი რეცეპტები არსებობს, თუმცა რაღაცა ტიპის ზოგადი მოსაზრებები შეიძლება. მოდი ეს თქვა, რა უნდა შეუპირისპიროთ? რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია შეუპირისპიროთ ისევ ის ღირებულებები, რომლებიც ჩვენ საზოგადოებაში ასევე არსებობს. აი ეს სიტყვა ვაჟკაცობა ახსენაო ჩვენმა პრეზიდენტმა, ხო თქვენ ბრძანეთ? არსებობს საქართველოში ასევე და ქართულ საზოგადოებაშიც და ბევრ სხვა საზოგადოებაშიც ვაჟკაცობის როგორც სათნოების გაგება და მას აქვს ის კონტენტები, რომელიც გამორიცხავს არამხოლოდ ბევრი ადამიანის მიერ ერთზე თავდასხმას, არამედ ასევე გამორიცხავს ძლიერის მიერ სუსტის დაჩაგვრას, გამორიცხავს ღონემ გადაწყვიტოს ის ვინ ვის მოერევა, ხო? ასევე გამორიცხავს ადამიანის სიცოცხლის ხელყოფას. გავიხსენოთ, ხო, ეს რესურსი ჯი არის ყველა საზოგადოებაში, ეს არ არის რაღაცა ისეთი, რომ ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი ვიღაცებმა აღმოაჩინეს ახალი ღირებულებები, რომლებიც თავს უნდა მოახვიოთ ახლა და ჩავანაცვლოთ ძველით. ესე არ ხდება ასეთი პროცესი. რა თქმა უნდა, ჩვენ საზოგადოებაშიც და მთელ მსოფლიოშიც არის საზოგადოებები, ერთმანეთსაგან სწავლობენ, ოჯახები ერთმანეთსაგან სწავლობენ, ადამიანები ერთმანეთსაგან სწავლობენ, მაგრამ რაღაცა ფუნდამენტური წარმოდგენები არის, რომლებიც უნდა განვავითაროთ და რაც თქვენ დაიწყეთ საუბარი, ასევე თქვით იმაზე, რომ თქვენ აკვირდებით საზოგადოებას, უყურეთ მოკლედ ამ პროცესებს და შეიძლება რომ ტრანსფორმირდეს ეს ყველაფერი, საზოგადოებაც შეიცვალოს, თუმცა ამის ხარჯზე შეიძლება დაზარალდეს ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. თქვენ საინტერესო როგორ ხედავთ, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის ცვლილება? დაველოდოთ და ეს იქნება ბუნებრივი პროცესი, რომელიც არ ვიცით რა განსაზღვრულობამდე მიგვიყვანს, თუ რა ფორმით შეიძლება რომ სწორედ ამაში მივიღოთ მონაწილეობა, ისე რომ მივიღოთ სამომავლო ცეცხლის საზოგადოება, სადაც ადამიანის უფლებები იქნება დაცული, თანაბარი უფლება ექნება ყველას და არ მივიღებთ იმას, რომ შეიძლება ადამიანი რაღაცის გამო იჩაგრებოდეს. აი როგორ ხედავთ თქვენ ამ ყველაფრის განვითარებას, აი გზელოდიან პროცესში თუნდაც? აი მე გითხარით, რომ ძალიან კაფეოდ ამის რეცეპტს ვერ მოგცემთ, მაგრამ წეღან ისე ვთქვი, რომ ბრძოლადიან შედავენ იმას, რომ ეს არის ბრძოლა, მოდი ასე ვთქვათ. ისტორიულად ეს ყოველთვის იყო ბრძოლა იმ ჩაგრული ჯგუფებისა, რომლებიც იჩაგრებოდნენ სხვადასხვა ნორმით თავიანთი უფლებებისათვის და თავიანთი თანასწორობისათვის. ეს არის ბრძოლა საზოგადოების ძალიან ბევრ ფრონტზე. ამას რომ ვამბობ, მე რა თქმა უნდა, აქ არის ინდივიდუალური და სხვადასხვა მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ნება და პოლიტიკური გადაწყვეტილებებიც. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ვთქვათ, რომ აი განათლების სისტემაში რაკეთდება იმისთვის, რომ ასეთი რამე ახდებოდეს. უკვე რამდენიმე წელია ბულინგზე, როგორც პრობლემაზე ძალიან ბევრი ლაპარაკი მიდის, მაგრამ შევხედოთ, აი რაკეთდება. მე არ ვამბობ, რომ ეს პრობლემა არის იოლი პრობლემა, იოლი გადასაწყვეტი და ასე უცბად, თუ ჩვენ განათლების სისტემა მას ვერ გადაწყვეტა, ეს უნდა უსაყვედუროთ. მაგრამ კონკრეტულად რა ნაბიჯები გადაიღეთ? ანუ ისე სამწუხარო თქვენს კითხვაზე, ესეთი მკაფიო რეცეპტი მე არ მაქვს პასუხად, მაგრამ ერთი რაღაცა არის, რომ ჩვენ რაღაცა გზები უნდა მოვიფიქროთ. ერთი მხრივ ყველა უნდა ჩადოთ, რომ ის რაც აი ახლა ას ეს შემთხვევა, რაც ბოლოს ყველაზე დიდი აღშფოთება მოყვა, რომ გახვიდეთ და გამოკითხოთ, ადამიანები ყველა ეტყვის, რომ საშინელება მოხდა, მაგრამ მეორე მხრივ რანაირად ხდება, რომ ეს ადამიანები თავიანთ შვილებს ისე ზრდიან, რომ ასეთი რამე ჩაიდინონ, ხო? აი ეს არის რაღაცა საკითხი, რომელიც მეტი რეფლექსია გჭირდება, მეტი ბრძოლა გჭირდება, ასევე გჭირდება ის, რომ ვაღიაროთ, რომ ადამიანი რაიმე გამოსწორება ხდება იმით, რომ ისინი, ვინც იჩაგრებიან, ამოიღებენ ხმას და თავიანთ, ასე ვთქვათ, როგორც იყო ვთქვათ ქალების ისტორიაში, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი არის დასაკეთებელი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნელ-ნელა მოხდეს ცნობიერება, გაცნობიერება იმის. აი ეს სხვა გზას მე ვერ ხედავ. რა თქმა უნდა, აქ საზოგადოების ბოლოდან, ინდივიდების ბოლოდან და სახელმწიფოს ბოლოდან, ყველა ბოლოდან უნდა მოხდეს მუშაობა და იოლი არ არის არაფერი. აი ესეც გვინდა რომ ვთქვათ ჩვენ, იოლი არ არის, მაგრამ აუცილებლად დასაკეთებელია.